ჩვენ დღეს ძალიან ცუდ დიშნობის კოდექსი გვაქვს და ამის შეცვლას ვაპირებთ, მაგრამ ვიდრე არ შეცვლილა, მნიშვნელოვანია რომ ადამიანებმა სამუშაო კი არ დაკარგონ, ვისაც არ აქვს სამუშაო, იმათვის ვეძებთ რომ დავასაქმოთ. ამიტომ კარგია რომ შეთანხმება შედგა და ჩვენ მივადევნებთ თვალს რომ მაქსიმალოდ იყოს დაცული იმ ადამიანის უფლებები, ვინც დასაქმებულები არიან. თუ კომისიასთან კონსტრუქციული დიალოგის შემდეგ ქარხნის ხელმძღვანელობამ გამოიჩინა კეთილი ნება და სამსახურში აღადგინა 7 დათხოვნილი ადამიანი მიუხედავად მათ მიერ შინაგანაწესის უხეში დარღვევისა. პუნქტები, რომლებიც მათ ჰქონდათ მოთხოვნილი, მათი დაკმაყოფილება შესრულებულია და ხვალდილიდან ჩვეულებრივად განვაგრძობთ სამუშაო პროცესს.